35 საერთაშორისო საებიბლიო კონგრესს მასპინძლობს თბილისი. სიკეთის იდეა და ზნეობრიობა ჰეგელის ფილოსოფიაში, ასეთია ღონისძიების სახელწოდება. ინიციატორია ჰეგელის საერთაშორისო საზოგადოება და საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის საინჟინრო ეკონომიკის, მედია ტექნოლოგიებისა და სოციალურ მეცნიერებათა ფაკულტეტი. ორგანიზატორების ინფორმაციით, საქართველო არის პირველი სახელმწიფო, სადაც საბჭოთა კავშირის დაშლის და დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ აღნიშნული მსოფლიო ფორუმი ტარდება. ნიშანდობლივია, რომ დღეს მისი სახელწოდება და სათაური ამ კონგრესის არის ზნეობრიობა, სიკეთის იდეა და ზნეობრიობა ჰეგელის ფილოსოფიაში. მოგეხსენებათ, ჰეგელი თუ რამხელა დიდი იყო, არა თუ მეცნიერი, არამედ მოაზროვნე და ჩვენი მეცნიერები, ჩვენი ახალგაზრდები, ჩვენი დოქტორანტები, ჩვენი პროფესორები ჩართული არიან ამაში. უდიდესი მადლობა მინდა გადავუხადო საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტს და მის რექტორს, ჩემს მეგობარს ბატონ დავით გურგენიძეს, რადგან მომიწვია ასეთ მნიშვნელოვან, მაღალი დონის კონგრესზე. ეს არის ჩვენი მეცნიერების, პროფესორებისა და ფილოსოფოსების დამოკიდებულება ზუსტად იმ მიღწევებთან მიმართებაში, რომელიც ევროსაბჭოსა და ევროკავშირის მიმართებაში ჩანს.